გამარჯობა მეგობრებო, დღეს მოგიყვებით ძალიან მაგარ ტექნოლოგიურ პროდუქტზე, რომელიც არის ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული და არის განკუთვნილი პროგრამისტებისთვის პროგრამირების სფეროში მოღვაწე ადამიანებზე ძირითადში. ესე იგი, წარმოგიდგენთ Github-ის Copilot-ს, რომელიც არის პროგრამისტის ასისტენტი, ასე ვთქვათ, პროგრამისტის დამხმარე და შეიძლება ითქვას, როგორც თვითონ Copilot-ი წარმოადგენს პროგრამისტის მეწყვილე, ასე ვთქვათ, ასე ეძახის. და საკმაოდ მაგარი რაღაცა არის, მე ძალიან მომწონს და მართლაც რომ შეიძლება უწოდოთ მეწყვილე, იმიტომ რომ ძალიან მეხმარება მე პირადად კოდის წერაში. შეიძლება ახლა მთლიანად ვერ მივანდოთ რაღაც პროგრამის ლოგიკა ან თუნდაც კოდის ნაწილის ლოგიკა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან ეხმარება პროგრამისტს იმაში, რომ კოდი დაწეროს სწრაფად და ამასთანავე აღიარებული პრაქტიკაზე დაფუძნებით რომ დაწეროს და ეხლა ამაში რას გულისხმობ მაგიხსნით. აი წარმოიდგინეთ ხა Git-ის Copilot-მა პირველ რიგში იმას მოუყვები სპეციფიკაციას, რომ იცის ძალიან ბევრი პროგრამირების ენა და საიდან გამომდინარე იცის ეს პროგრამირების ენები ახლა. Github-ი ყველამ იცით რაც არის, გაგიგიათ მაინც, ვისაც შეხება არა გაქვთ. Github-ი არის ჰოსტინგი, ასე ვთქვათ, Git-ის ჰოსტინგი არის, რომელიც ყველაზე პოპულარულია და მანდ არის რეპოზიტორები, თითქმის ყველაზე დიდი რაოდენობით რეპოზიტორები არის დახოსტილი მანდ. ყველაზე პოპულარული არის და მაქედან გამომდინარე. Github-ზე დევს ძალიან ბევრი open source რეპოზიტორი, ანუ public რეპოზიტორი, სადაც ღია და ყველას მიუწვდება ხელი, მათ შორის არა ავტორიზირებულ პირებსაც კი უბრალოდ ვებსაიტზე შეხვალ და რაღაც ნებისმიერ public რეპოზიტორს როგორც დაკლონავ, ასევე უბრალოდ გადმოიწერ, როგორც zip files და მორჩა. შესაბამისად, რადგან Github-ის Copilot-ს წვდომა აქვს პირდაპირ ყველა public რეპოზიტორზე, ეს იმას გულისხმობს, რომ ძალიან დიდი რაოდენობით კოდი აქვს რესურსად და ხელოვნური ინტელექტი როგორც მუშაობს, რა პრინციპებსაც ეყრდნობა, ეს არის training data, ერთ-ერთი საბაზისო და მნიშვნელოვანი ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით, რაც ატრენინგებს ამ ხელოვნური ინტელექტის პროგრამას და ამ დატრენინგების მიხედვით იღებს მერე სხვადასხვა მოდელებს ეს ხელოვნური ინტელექტის პროგრამა და ამ მოდელების მიხედვით იცის უკვე თუ კი რამე იცის და შეუძლია. ანუ რისი დაგენერირებაც შეუძლია თვითონ ხელოვნურ ინტელექტს, ეს არის მონაცემებზე დაყრდნობით გავლილი ტრეინინგ დატას მეშვეობით მიღებული მოდელები. შესაბამისად, public რეპოზიტორები ძალიან ბევრი არის Github-ზე და დარწმუნებული ვარ, ახლა ისეთი რაოდენობით კოდი აქვს წაკითხული, რომ შეუძლებელია, რომ კარგი ხარისხი ვერ მივიღოთ იქიდან. შეიძლება რაღაცებში მართლაც ჩაიჭრას, მაგრამ ეს არ არის პრინციპულად მნიშვნელოვანი რა. პრინციპულად მნიშვნელოვანი ის არის, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში სწორ კოდს გვთავაზობს და ავტომატურად პროგრამას ახლა ვერ დააწერინებ, ჯერჯერობით არ ვართ იმ ეპოქაში და იმ ტექნოლოგიურ განვითარების დონეზე არ იმყოფება მსოფლიო, რომ რაღაცამ თვითონ დაწეროს პროგრამა, ჯერჯერობით ჩემი აზრით წარმოუდგენლად გონია, თუმცა მომავალი მაკეთკენ მიდის და დადგება ეგ დროც, მალე თუ არ ვიცი, განზომილება ვერ ვიმკითხავებ მაგაზე, მაგრამ დადგება ეგ დროც, როცა პროგრამის წერა ასე კლასიკურად ჩვენ რასაც ვაკეთებთ დღეს UI ელემენტებს რო ვქმნით და რაღაცა არაინტელექტუალური საშრომი როცა გვაქვს პროგრამის წერის დროს, ეს აღარ გვექნება და მხოლოდ ინტელექტუალური ნაწილი იქნება დარწმუნებული ვარ. ესე იგი, Github-ის Copilot-მა ყველა public repository რადგან იცის ძალიან დიდი ინფორმაცია აქვს, ეს ვთქვით, მაგრამ კიდევ განმეორდები, რადგან ეს ძალიან
დიდი არგუმენტია იმისთვის, რომ დავეყვნოთ, რომ ჭკვიანია Copilot-ი. JavaScript-ი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რაოდენობით, რაც იცის Copilot-მა და ყველაზე კარგი ხარისხი JavaScript-ში უჭირავს, ასე ვთქვათ. ყველაზე კარგად JavaScript-ი იცის, მოდი ესე ვთქვათ. და Copilot-ი მუშაობს Visual Studio Code-ში, თვითონ Visual Studio-ში, Neovim-ში და JetBrains-ის იდეებში, პროდუქტებში. ეს Microsoft-ის დიდი წვლილი არის აქ და შესაბამისად Visual Studio Code-იც და Visual Studio-ც იმიტომ არის ასე წინა პლანზე წამოწეული. გადავიდეთ, მოდით ახლა პრაქტიკაზე, თუ რას აკეთებს Copilot-ი. Replace დავაჭიროთ, აი ესე წერს კოდს თვითონ, გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ აგერ კომენტარში დაუწეროთ თუ რა გვინდა, determine whether the sentiment of text is positive, use a web service და ანუ რაც დაწერა, ახლა აქ ის დაუწერა, ის ფუნქცია დაუწერა ზუსტად. მოდი ახლა გავხსნით ჩემს VS Codes და რეალურ პრაქტიკაზე შევხედოთ, რას აკეთებს. მოდი დავიწყოთ get მეთოდი, page 2 აგერ Copilot-მა შემოგთავაზა, მაგრამ page 2 არ მინდა აქ მინდა, მოდი უბრალოდ get-ი კი არა, გავაკეთოთ post, ანუ post-ს რახამ ვაკეთებ, ესე იგი უნდა ჩავწერო აქ და აქ page აგერ თვითონ შემომთავაზა, ანუ ბაცად რასაც წერს, ეს არის GitHub-ის შემოთავაზება, suggestion-ი, ანუ აი ეს იკონ დაბლა რასაც ხედავთ deactivate Copilot რო აწერია, ეს არის Copilot-ის ნიშანი, deactivate-ს რახამ მიწერს, ესე იგი activate არის აქტიურია, აგერ extension-ებშიც რომ შევიდეთ Copilot აი ეს extension-ი არის Copilot-ის, უბრალოდ დაინსტალირებთ და 4 მილიონ ნახევარი გადმოწერა აქვს. უბრალოდ დაინსტალირებთ და შემდეგ უკვე ავტორიზაცია უნდა გაიაროთ, ფასიანია ეს პროდუქტი სხვათა შორის, ამაზეც მოგიყვებით. ესე იგი post page ხომ გავაკეთეთ და მოდი public create page ასეთი ის დავწეროთ ფუნქცია და body-ში გადავცეთ body page any კი ბატონო any return page. ეხლა service class-ში გადავიდეთ და public create hello world არა create data return data-s იგვიწერს, რადგან აქ არა გვაქვს ახლა მონაცემთა ბაზასთან დაკავშირება და ასე შემდეგ, მაგრამ მოდით ახლა აქ ვნახოთ რა მოხდება. რადგან service class-ში create ფუნქცია რომ შევქმენი, აი აქ ამას თვითონ უნდა მიხვდეს წესით. Return page this app service და აგერ დამიწერა create page. აქ mouse რომ მივიტან, ეხლა 1-დან 1 რო წერია აქ, ეს ნიშნავს, რომ ერთი ვერსია აქვს შემოთავაზებული. Tabs თუ დავაჭერ, accept არის, ანუ მივიღებ accept word control plus right arrow და always show toolbar და შემდეგ open GitHub Copilot. ანუ აქ საკმარისია tabs დავაჭირო კლავიატურაზე და დამიწერა. ეს create იცის იქიდან გამომდინარე, რომ აი აქ app service-ში მიწერია. ეს მარტივი მაგალითი. ეხლა აი აქ კომენტარში რომ დავწერო create a new page, უпростоრად თვითონ როგორც აქვს
თვითონაც ასე აქვს დოკუმენტაციაში. Create new page არა ასე write function of create page არა update page კი ბატონო და დავიწყოთ put page აგერ public update page მოგვცა ბადიც გაუშვა შიგნით ანუ რაც უნდა გაეშვა და აგერ კიდევ tabs დავაჭირე უბრალოდ update ფუნქცია დაგვიწერა app სერვისიდან ოღონდ აქ update ფუნქცია არ მაქვს როგორც ხედავთ და ეხლა აქ რომ ჩამოვიდე აგერ ეგრევე მთავაზობს update ფუნქციას ანუ გაგვიკეთა ის რაც ვთხოვეთ ეხლა delete ფუნქცია უნდა გაგვიკეთოს წესით აქ რომ დავიწყო delete და კი ბატონო delete შემდეგ delete page კი ბატონო და სერვისშიც იგივე აი როგორც ხედავთ პრაქტიკაში საკმაოდ პრაქტიკულია და გამოყენებადია ძალიან მაგარი რამეა და ვინც არ იყენებთ მე რეკომენდაციას უწევ რომ გამოიყენოთ აი ესე არის GitHub-ის Copilot-ის გამოყენების პირობები pricing ანუ ფასები individuals და for business ბიზნესისთვის $19 თვეში და ინდივიდუალური პირებისთვის $10 თვეში ხოლო წლიურად $100 ანუ ფასდაკლება აქვს $20 დაგვიკლებენ ეს არის და ეს. მადლობა რომ უყურეთ ჩემს ვიდეოს, გამოიწერეთ ჩემი არხით და ლაიქეთ ვიდეოები და წარმატებებს გისურვებთ.